Da Europolis საქართველოს წევრთან Სერგო რატიანთან უნდა განვაგრძოთ ახლა საუბარი. Მოგესალმებით ბატონო Სერგო, მადლობა რომ ხართ მაესტრო სტუმარი. ჩვენ უნდა ვისაუბროთ სალომე ზურაბიშვილის გზავნილებზე და ინტერვიუზე, რაც მან ამერიკის ხმას მისცა. Ერთ-ერთი საკითხი, რომელსაც პრეზიდენტმა ისაუბრა, იყო დავით გარეჯი, მოგახსენებათ ბოლო დღეებში, როგორც ღვთისმსახურებს, ასევე მოქალაქეებს ჰქონდათ შეზღუდული უფლება, რომ შესულიყვნენ დავით გარეჯში, უდაბნოს მონასტერში კერძოდ. პრეზიდენტმა განაცხადა, რომ საკითხი ყოველთვის წამოიწევა ხოლმე, როგორც პროვოცირების ნაწილი. Თქვენ როგორ გონიათ, ანუ სალომე ზურაბიშვილი ან არ უნდა ჩასულიყო გარეჯში, თუ ან მიგივე აზერბაიჯანში ვიზიტისას არ უნდა დაეყენებინა ეს საკითხი და უკავშირებთ თუ არა ზოგადად გარეჯში განვითარებულ მოვლენებს პრეზიდენტის ვიზიტს ან აზერბაიჯანში ან უშუალოდ მონასტერში? Პირველ რიგში ჩვენ უნდა გამიჯნოთ რამოდენიმე ფაქტი, რომელიც მოხდა ამ კვირის განმავლობაში. Ერთი არის დავით გარეჯის პრობლემა, მეორე არის პრეზიდენტის გზავნილი, იმასთან დაკავშირებით, რომ ასე ვთქვათ, მოკავშირეების ბაზები საქართველოში, ეს არის რუსეთის პროვოცირება. Ბოლო თან დაკავშირებით თვითონ ამ შეთანხმებით შეეწყვიტა სტატების ბაზები საქართველოში ერთგვარ იყოს. Პროცესი არის არა უბრალოდ პრორუსული განცხადება, ეს არის რუსული განცხადება და ეს არის რუსული პროპაგანდის მთავარი ხაზი. მთავარი ხაზი არის ის, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ მძევლები და მას აქვს ვეტოს უფლება, რუსეთს აქვს ვეტოს უფლება ჩვენ საგარეო პოლიტიკაზე. რაც არის უბრალოდ დამღუპველი და რა პოლიტიკასაც აღარებს რუსეთი ბოლო წლების განმავლობაში, ამ პოლიტიკას შეუერთდა სალომე ზურაბიშვილი, რომელმაც დაიწყო თავისი ესე წინა საპრეზიდენტო კამპანია, კამპანია იმით, რომ საქართველოს დაიწყო ომი და ახლა კი საუბრობს, როგორც აღვიებს ანტიამერიკულ განწყობებს და ასე ვთქვათ, ამერიკის ბაზებთან მიმართებაში აკეთებს განცხადებას, რომელიც საზიანოა საქართველოს ნაციონალური ინტერესებისთვის. ეს ნიშნავს იმას, რომ ის პერსპექტივა, რაც შეიძლება არსებობდეს საქართველოსთვის, ამ პერსპექტივას წინ უდგას ქართული ოცნების მთავრობა და უშუალოდ სალომე ზურაბიშვილი. რაც შეეხება მეორე პრობლემას, რომელიც შეიქმნა, წარმოიდგინეთ, ერთი კვირის განმავლობაში ქართული ოცნების ხელისუფლებამ მოაწყო ექსცესი პანკისის ხეობაში, შემდეგ აზერბაიჯანთან მოახერხა, აზერბაიჯანთან დაეძაბა ურთიერთობა და შემდეგ აკეთებს ანტიამერიკულ განცხადებას. აქედან 3-დან 2-ში უშუალოდ ჩართული იყო პრეზიდენტი აი ამ პოლიტიკის შემადგენელი ნაწილია. ამაზე უფრო ძიმე დარტყმები რა შეიძლება მიაყენოს საქართველოს და ამაზე უფრო სასურველი, აი მაგალითად პრეზიდენტ ზურაბიშვილის მაგივრად რო იყოს უმე სხვა, ვთქვათ, სხვა რო იყო, ანუ რა სიტყვა ამაზე რუსეთის მთავრობა, რუსეთის მთავრობას გაეხარდებოდა და დავით გარეჯთან მიმართებით, აი განაცხადში ხედავთ აზერბაიჯანთან მიმართებით, რაც შეეხება აზერბაიჯანთან მიმართებით, წლების განმავლობაში ეს საზღვარი არის ლიმიტირებული, ანუ არ არის ეს რასაკვირველი, ეს საკითხი გადასაწყვეტია, ოღონდ უნდა ვთქვათ, რომ ამას ჩვენ კეთილმეზობლობის პირობებში სერიოზული პრობლემები არ შეუქმნია, გადაადგილების პრობლემები არ შეუქმნია არც ჩვენთვის, არც აზერბაიჯანული მხარისათვის და როდესაც არ არის მომზადებული, აქ სალაპარაკი არის, რომ დიპლომატიას აქვს თავისი ასე ვთქვათ ეტაპები, როდესაც არ არის მომზადებული, წინასწარ არ აქვს ნამუშევარი, არ არის მომზადებული საკითხი და შენ ასე ვთქვათ აკეთებ გარკვეულ ჟესტებს, ეს შეიძლება იყოს გამოწვევა. ეს ბუნებრივია, ეს არ შეიძლება ამართლებს არც ერთ მხარეს, მაგრამ ეს არის სწორედ ის პროვოკაციული ნაბიჯები, რასაც აკეთებს ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი. ანუ სალომე ზურაბიშვილმა გამოიწვია აზერბაიჯანული მხარე, რომ მათ გადაკეთეს სალომე ზურაბიშვილის ჩვენ ამას შემთხვევაში გვაქვს საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ მოუმზადებელი ნაბიჯები გადადგა სალომე ზურაბიშვილმა, რამაც შექმნა გარკვეული პრობლემები. ეს პრობლემა
პრობლემები, ამ პრობლემების ასე ვთქვათ ესკალაცია არის დაკავშირებული საუნი ზურალაშვილის ქმედებებთან. ქმედებებთან ჩვენ შეიძლება ვილაპარაკოთ. შეგიძლიათ დაასახელოთ ეს ნაბიჯები, ბატონო სერგო? ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ საუბარი, ასე მომზადების გარეშე საუბარი, გარკვეულწილად მომზადების გარეშე საუბარი, ასე ვთქვათ, იგივე საზღვართან დაკავშირებით, ან იგივე გარკვეულწილად გადადგმული ნაბიჯების ჩასვლამ, რომ შესაძლებელია ეს, ოღონდ ეს ჟესტები უნდა იყოს მომზადებული მეორე მხარესთან ერთად. ბუნებრივია, პრეზიდენტს აქვს უფლება, რომ ჩავიდეს სიკ, ოღონდ ამას შეიძლება შესაბამისი მომზადება და უზრუნველყოფა. ეს უზრუნველყოფა როგორც ჩანს არისო ასე ვთქვათ გაკეთებული და ეს უზრუნველყოფის გარეშე ამ ნაბიჯების გაკეთება, ამ ნაბიჯების გადადგმა არ არის ადეკვატური. ბუნებრივია ჩვენ შეგვიძლია ვაკეთოთ ჩვენს ტერიტორიაზე რაც გვინდა, მაგრამ იქ სადაც არსებობს გარკვეული ასე ვთქვათ მოლაპარაკებები არ არის დასრულებული, ჩვენ მოქმედებ შეთანხმებით. ეს შეთანხმებებით გარკვეულწილად წინასწარი უზრუნველყოფით ეს უზრუნველყოფა არისო. ჩვენ გვაქვს ფაქტი, სამი ფაქტი ერთი კვირის განმავლობაში. ბანკში შექმნილი პრობლემა, რომელიც სრულიად ასე ვთქვათ აშკარად პროვოცირებული და შექმნილი იყო საქართველოს ხელისუფლების მხრიდან და ვის შეიძლება გახარებოდა ეს რაც ხდებოდა ბანკში, თუ არა რუსულ მხარეს, ხო მართალია? არა, ეს სრულიად ცხადია არის, რომ ეს დაძაბულობა მათ მხარეთ მათ სიამოვნებთ. ესა მეორე დაძაბულობა აზერბაიჯანსა და საქართველოს შორის, ესეც არის ასე ვთქვათ ამ მიმართულებით კმაყოფილი იქნებოდა ბუნებრივია ჩვენი მეზობელი და მესამე განცხადება, რომელიც არის ანტიამერიკული და ასევე არის ასე ვთქვათ არის პრორუსული, მეტიც რუსული განცხადება არის და რუსული ნარატივის გაგრძელება არის საქართველოში. ამ სამივე შემთხვევაში, სამიდან ორ შემთხვევაში საქართველოს პრეზიდენტი უშუალოდ იღებდა მონაწილეობას. დღეს ჩვენ ოპოზიციისგან მოვისმინეთ ამ შინაარსის განცხადებებით, რომ შესაძლოა სალომე ზურაბიშვილის მიერ გამოთქმული პოზიცია, იგივე ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო ბაზების საქართველოში განთავსებასთან მიმართებით, შესაძლოა გახდეს პრეზიდენტის იმპიჩმენტის მიზეზიც. თქვენ ფიქრობთ ასე? მე ვფიქრობ, რომ სალომე ზურაბიშვილის გაპრეზიდენტება იყო ძალიან სერიოზული პრობლემა და ეს დაკავშირებული იყო იმასთან, რომ ის არ შესულა პრეზიდენტის სასახლეში დემოკრატიული და თავისუფლებელი არჩევნების ზით. პირიქით ეს იყო ზეწოლა, მოსკდვა, რასაც დაკავშირებით საუბრობს მთელი ასე ვთქვათ ჩვენი ყველა მოკავშირე ფაქტობრივად და საერთაშორისო ორგანიზაციები და ამის შემდეგ აი ამ ნარატივების გაგრძელება ბუნებრივია, რომ საფრთხეს ნაციონალურ ინტერესებს და ჩვენ უნდა ვიფიქროთ იმაზე, თუ როგორ შევაჩეროთ ის პერსონა, რომელიც უქმნის საქართველოს სახელმწიფო ინტერესებს პრობლემა. ამაზე უნდა ვიფიქროთ ყველამ ერთად. კარგით. სერგო რატიანი, ევროპული საქართველოს წევრი, იყო მაესტროს სტუმარი. მადლობა მინდა გითხრათ კიდევ ერთხელ, ბატონო სერგო. ამით მე